ზაია ფრაქცია რესპუბლიკელების წარმომადგენელია ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით, ქალბატონო თამარ. მოგესალმებით. რესპუბლიკელებმა კოალიცია, მოდით ასე ვთქვათ, მომავალში დატოვეს, მაგრამ აწყოში პოსტებს მინისტრთა კაბინეტში და პარლამენტში ისევ ინარჩუნებენ. სათხართ ახლა ოპოზიციაში თუ ხელისუფლებაში ძალიან უცნაურად გამოიყურება გვერდიდან თქვენი პოზიცია და იქნებ განმარტოთ. მე ვფიქრობ, რომ ესე მარტივად საკითხის დაყენება შეიძლება. ნამდვილად საკითხი მარტივად დადგას ამასაც გულისხმობს ჩემი კითხვა. ასეთი შეკითხვა გულისხმობს იმას, რომ მხოლოდ თეთრი და შავი ფერი შეიძლება არსებობდეს, მაგრამ არსებობს სხვა ფერებიც და მთელს ევროპაში ძირითადად ყველა ქვეყანაში არის საკანონმდებლო ორგანოებში წარმოდგენილი რამდენიმე პარტია და შემდგომ ეს პარტიები ახერხებენ შეთანხმებას ძირითად საკითხებზე, იმ ძირითად საკითხებზე, რაც სახელმწიფოებრივად მნიშვნელოვანია. და ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ამ ეტაპზე სახელმწიფოებრივად მნიშვნელოვანია მთელი რიგი საკითხები, რომლებიც უნდა გავიაროთ წინა საარჩევნო კამპანიის დაწყებამდე და ამ ნაწილში ჩვენ ვრჩებით თანამშრომლობის რეჟიმში. ეს არის არსებითი, რის გამოც ჩვენ მივიღეთ ასეთი გადაწყვეტილება. ჩვენ წინ გვაქვს კიდე საბოლოო გადაწყვეტილება ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით, ჩვენ გვაქვს ვარშავის სამიტი, სადაც არ შეიძლება ჩვენ ვერ დაუშვებით, რომ რესპუბლიკური პარტია უპასუხისგებლად მოქცეულიყო. ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ამ შემთხვევაში სრული გასვლა კოალიციიდან სწორედ უპასუხისგებლო ნაბიჯი იქნებოდა და სწორედ ეს გადაწყვეტილება, ეს არის მიზეზი იმისა, თუ რატომ მივიღეთ ჩვენ ამ შემთხვევაში ასეთი გადაწყვეტილება. და დიახ, რესპუბლიკურ პარტიას აქვს ამბიცია იმის, რომ ჩვენ შეგვიძლია დამოუკიდებლად არჩევნებში ვიყაროთ კენჭი, ვემზადოთ დამოუკიდებელი არჩევნებისთვის, ვიყოთ კრიტიკულები პარლამენტში ისეთ საკითხებთან, რომლებთან მიმართებაშიც ჩვენ გვაქვს განსხვავებული პოზიცია, ვიდრე ვთქვათ ქართული ოცნების წარმომადგენლებს, ვიდრე ნებისმიერი კანონპროექტის წარმომადგენლებს, მაგრამ ამავდროულად ისეთ სასიცოცხლო საკითხებზე, რომლებიც სახელმწიფოებრივად მნიშვნელოვანია, ჩვენ ადვარდ ვითანამშრომლოთ. ასევე მინდა გავმიჯნო, იმიტომ რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში ისმის შეკითხვები, როგორ შეიძლება მთავრობაში არსებობდნენ მინისტრები და პარლამენტში ვიყოთ კრიტიკულები და ასე შემდეგ. თქვენ მოგიხსენებათ, რომ მთავრობა თავისი სისტემით არსებითად განსხვავდება პარლამენტისაგან, სტრუქტურული მუშაობითაც ის განსხვავდება. თავრობის წევრებს პოლიტიკური ლოიალობის ვალდებულება აქვს და რესპუბლიკელი მინისტრები სწორედ ამ პოლიტიკური ლოიალობის ფარგლებში შეასრულებენ სახელმწიფოებრივ კურსს იმ მიზნებს და ამოცანებს, რაც საქართველოს პარლამენტმა განუსაზურა 4 წლის განმავლობაში მთავრობას, და ამ ფარგლებში იმუშავებენ. ხოლო პარლამენტში ჩვენ, ვინც ვიქნებით, ვიქნებით მკაფიო ჩვენს პოზიციებში, როგორც არაერთხელ ვიყავით, მაგალითად მოსმენების კანონზე, მაგალითად ახლა ამ წუთას ჩვენ ძალიან კრიტიკული ვიყავით უსაფრთხოების სამსახურ მოადგილის მიერ წარმოდგენილ ანგარიშზე, სადაც ეგრეთ წოდებულ ODR-ებზე იყო საუბარი, იმიტომ რომ ჩვენ შევცვალეთ კანონი, პარლამენტში ამას მივაღწიეთ და მინდა თამამად გითხრათ, რომ რესპუბლიკელების დიდი ბრძოლის შედეგად მოხდა ეს, რომ კანონი ასეთი გვაქვს და ჩვენ გვაქვს პრეტენზიები აღმასრულებელ ხელისუფლებასთან იმ ნაწილში, რომ პრაქტიკაში ეს კანონი ცუდად ხორციელდება და დიახ, კომიტეტზე ჩვენ გამოვთქვით პრეტენზიები იმასთან დაკავშირებით, რომ მეც ველოდით ანგარიში მეტ ინფორმაციას ამასთან დაკავშირებით. ეს არის ის, რაზეც ვლაპარაკობ და მე მგონი არაფერი რთულად გასაგები ამაში არ არის და კიდევ გეტყვით. ჩვენ რასთან დაკავშირდით? გარკვეულ სირთულეს კიდევ რა ქნის თქვენსა და ქართულ ოცნებას შორის უპირატესობაში, ის რომ ქართულ ოცნებას თქვენ რესპუბლიკელები არ აღიქვამთ ერთ-ერთიან მასად. ხათუნა სამიძემ თავის ბრიფინგზე განაცხადა, რომ რესპუბლიკელები რჩებიან თანამდებობებზე და ინარჩუნებენ კეთილგანწყობას პრემიერ კვირიკაშვილის მიმართ. სამაგეროთ ემიჯნებიან, ციტირებ, ვიდეო შანტაჟისტებს, ადგილობრივ სტალინისტებს და ანტინატოელებს, რითაც გაემიჯნეთ საპარლამენტო უმრავლესობის ნაწილსაც. რას ნიშნავს ეს? ამ შეიძლება ითქვას, დარჩა ასეთი შტაბიშლება, რომ არსებობს თითქოს ორი ოცნება, კარგი და ცუდი, და რესპუბლიკელი მთავრობის წევრებს, აი მეჭიაურის, თოფაძის და ლორთქიპანიძის ხმები არ დაჭირდება. კარგია ეს შეკითხვა, რომ დააზუსტეთ, იმიტომ რომ აქ მინდოდა ხასგასმა ერთ ფაქტზე გამეხსენები და გამეკეთებინა. ანუ ჩვენ არ გულისხმობთ ამ სამ მოვლენაში, რომ ეს აუცილებლად ყველა შემთხვევაში არის, ასე ვთქვათ, კოალიციაში შემავალი სუბიექტების მიერ განხორციელებული, იმიტომ რომ ჩვენ ერთი წამით მაინც რომ ეხლა გვეპარებოდეს ეჭვი ან რაიმე მტკიცებულება გქონდეს, რომ ვიდეო შანტაჟები მოდის ქართული ოცნებისგან, რა თანამშრომლობაზე შეიძლება იყოს საუბარი და როგორც კი დავწმუნდებით და არ მინდა რომ წარმოვიდგინო ეს ასეა, მაგრამ არ გამორიცხავთ, გამოდის ამ წუთას ჩვენ
ამ წუთას ოდნავ მაინც რო გქონდეს ჩვენ ეჭვი, რომ ეს შეიძლება მოდიოდეს სახელისუფლებო გუნდისგან და მისი ინტერესებისგან, რა თქმა უნდა ჩვენ ვიქნებით რადიკალურები და დაუნდობელი, იმიტომ რომ ეს არის წარმოუდგენლად საშინელი დანაშაული. ამ შემთხვევაში მე თქვენს მომდევნო სტუმარს მინდა და ასე ვთქვათ, დავეთანხმო ქალბატონმა ნინო გოგუაძემ ერთ-ერთ ეშტიტში თქვა, რომ ეს არის ტერორი ადამიანობის წინააღმდეგ, ჩვენც ასე ვთვლით და ამიტომ, როდესაც ჩვენ ამას ვლაპარაკობთ, ჩვენ ვლაპარაკობთ კონკრეტულ მოვლენებზე. რაც შეეხება კიდე ანტისტალინისტებს და ანტინატოებს, აქაც ჩვენ რა თქმა უნდა შეგვიძლია მკაფიოდ ვთქვათ, ვიზია ლაპარაკი, მაგრამ ჩვენ ამ შემთხვევაში და ხშირად ვიზია ლაპარაკი. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში თოფაზე ლაპარაკი, რომელიც ხშირად არიან ასეთები ქართულოცნებას, პარტია ქართულოცნებას მოგულისმო. პარტია ქართული ოცნების არცერთ წარმომადგენელს მსგავსი ტიპის მკაფიო განცხადება სტალინის, ასე ვთქვათ, პოზიტიური მოხსენების თვალსაზრისთან და ნატოს წინააღმდეგ არცერთ არ გაუკეთებია. მაგრამ კოალიციურ ფორმატში ჩვენ ვთქვით, რომ დიახ, ესეთი განცხადებები ზიანს აყენებს კოალიციის კურს და სახელისუფლებო კურს და საერთოდ მთლიანობაში ქვეყანას. ამიტომ ჩვენ არ გვაქვს პრობლემა ვილაპარაკოთ ღია, პრობლემა ღია ყოველას, ღიად ვილაპარაკოთ ყველა საკითხზე, რაც გვაწუხებს. და რა თქმა უნდა, თქვენ არაერთხელ გახდით მოწმე, როდესაც მსგავსი ტიპის განცხადებებზე ქართულმა ოცნებამ საკუთარ მკაფიო პოზიცია გააკეთა, დაგმო მსგავსი გია ვოლსკიმ არაერთხელ გააკეთა განცხადება თოფაძის, ასე ვთქვათ, ყველელ კი არა ეს მკაფიო განცხადებებზე, რომელიც პრორუსულის ხასიათის არის. შესაბამისად, ჩვენ სწორედ ეს ქონდა მხედველობაში და როდესაც ხათუნა სამნიძე პარტიის თავმჯდომარე ამბობს, რომ ჩვენ მზად ვართ თანამშრომლად კვირიკაშვილთან, ეს გულისხმობს იმას, რომ კვირიკაშვილის პოზიციები საკმაოდ ნათელია და ის არაორას უნდა ცალსახად გამოხატავს, რომ ევროპული კურსის მატარებელია. მის ჩვენ მის ასე ვთქვათ ღირებულებებთან დაკავშირებით, როგორც ახალ ლიდერთან დაკავშირებით, რესპუბლიკელებს არ გვაქვს შეკითხვები და სწორედ ამიტომ ვაკეთებთ და ჩვენ დავაანონსეთ, შეიძლება დავასრულებთ თუ შეიძლება ბატონო, თუ პარტიას ჩამოვაცლით აი ამ დამატებით კოალიციაში გაერთიანებულ პარტიებს, თქვენ პარტია ქართული ოცნების პროდასავლურ ორიენტაციაში ეჭვი არ გეპარებათ? ჩვენ დავაანონსეთ სწორედ ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ ჩვენი სამომავლო თანამშრომლობა თუნდაც არჩევნების მერე დამოუკიდებელი იქნება პარტია ქართული ოცნების განახლებაზე, რა შემადგენლობა იქნება ამ პარტიაში. ჩვენ ამასაც ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებ, ამიტომაც ისა სამომავლო ურთიერთობებზე ჩვენ არ ვაკეთებთ ცალსახა განაცხადს, რომ აუცილებლად ვითანამშრომლებთ ან არ ვითანამშრომლებთ. ეს ლაპარაკობ 2016 წელს. იმიტომ რომ რეალურად არ იცით რა შემადგენლობის იქნება ეს პარტია. ჩვენ ამ წუთას ეს არ ვიცით და დღეს ჩვენ ვამბობთ თანამშრომლობთ, იმიტომ რომ ამ პარტიის ლიდერი არის კვირიკაშვილი, რომლის ასე ვთქვათ კურსთან, რომლის ღირებულებებთან ჩვენ შეკითხვები ამ წუთას არ აქვს. დიდი მადლობა ქალბატონ თამარ, წარმატებას გისურვებთ. თამარ კორძაია გვერდებოდა პირდაპირ ეთერში.